მოგესალმებით ძვირფასო მაყურებლები. ჩვენ დღევანდელი გადაცემა ეძღვნება სიკეთეს და კეთილ ხალხს, რომლებიც ცდილობენ ჩვენ ქალაქს დაუკარგონ ღარიბი ქალაქის სტატუსი. სწორედ ასეთ ხალხს ადარდებს თავიანთი ქალაქის ბედი და ცდილობენ გახადონ იგი უკეთეს. ჩვენ დღეს მოგიყვებით ძალიან უჩვეულო ისტორიას. თუ რა ხდის ამ ისტორიას უჩვეულოდ განსაკუთრებულს, ჩვენს გადაცემაში იქნება. როგორ მოგწონთ ახალი გარემონტებული სადარბაზო? ამას ადამიანურ ვარშიაფასებს, ეს რა ვიცი, ესეთი გარემონტებულია, ეს ქალაქის სილამაზეა. მე ვიტყოდი ერთ სილამაზეზე, რომ პიროვნება, რომელსაც ეს გააკეთა, მე რა ტოპური არის, რომელსაც ქალაქს რო ყავდეს ასეთი ადი პიროვნება, როგორც მე რა პიროვნება, ქალაქს ერთახა იქნება რაღაცნაირი იდეალური. მე ყველა პროგრამას პროცესს მოუწოდებ, რომ გააკეთოს ასეთი სილამაზე, რომელსაც ასმა თელიგეს ვიცხოვრება და ის გაზმიალია და გამოყოლეთ ის იმდენი სახსრები, რომელსაც ოჯახს მოაგლო და ამ ჩვენ კუთხე სამეზობლო შეალამაზები და ასეთი სილამაზე გააკეთა. მეორე, ხო, მე ვთქვი, როგორც ასეთი პიროვნება, როგორც მერავთობურია თელ ქალაქში ყოფილებს. მადლობა ძალიან დიდი. გესალმებით. გამიჯობით. რა სიტყვით ამ სადარბაზოზე? როგორ შეაფასებთ? აი მე ძალიან ლამაზია. აი მე ქართხორობ, გარდიცხოვრობ, აი ძალიან მინდა რომ ჩემს სადარბაზოს ასესი იყოს. მარტო ჩემთან კი არა, მთელს ფოჩი, ალბათ მთელ საქართველოს ძალიან მინდა. აი მე ძალიან ლამაზია. და შეხოთაშორის იცით რა საპირებ? ჩვენს გვინდა რაღაცა წყალი გამოგესხამე მგონი და გვერდით პადი ჩვენ გვინდა რაღაცა გავაკეთოთ და მე ყოველას რა ყოველას ნეტა მიცა იმის საშუალება რომ ასეთი კარგი გააკეთოს და კონდეს ყოველას. მადლობა ძალიან დიდი. მოგესალმებით. გამარჯობა. ამ სადარბაზოში ცხოვრობთ? არა, აქვს უმრავლეს მოვიწეს. როგორ მოგწონთ ახალი გარემონტებული სადარბაზო? როგორ შეაფასებდით? ძალიან კარგად მომწონს და მინდა რომ ყველა ასე სადარბაზო გამოიყურებოდეს. ბოტისთვის კარგია და ხალხისთვის კიდევ. გაალამაზებს ყველას. როგორ შევაფასებდი და ყველა ჩვენი ფოთელი მოქალაქეებისთვის სამაგალითოა მოსახლეობას სურვებდი რომ აი ასეთი მეზობლები ყავდეს. გსურთს რომ თქვენ სადარბაზოთ ასე ლამაზად გამოიყურებოდეს? როგორ არა, ყველა სურს რომ სადარბაზო ასე ლამაზად გამოიყურებოდეს. ეს დამოკიდებულია ყველა მცხოვრებზე, სადარბაზოში მცხოვრებზე. თუ ყველა გაიღებს თანხას, გარკვეულ თანხას და მიიღებს თანამონაწილეობას სადარბაზოს გალამაზებაში, ალბათ თუ ასე არა, მაინც ყველა ვარიანტში გალამაზებული სადარბაზო ყველა შექმნა. მადლობა, გამარჯობა. გამარჯობა. ამ სადარბაზოში ცხოვრობ? არა. მოგწონს როგორც არის გარემონტებული? ძალიან და ასეთ სადარბაზო მეც მქონდეს. მადლობა დიდი. მოგესალმებით. რამოდენი კითხვა აქვს თქვენთალიათ? კი ბატონო, გისმენთ. ამ სადარბაზოში ცხოვრობთ? მეზობლად ცხოვრობ, მოერიც სუბათ. როგორ მოგწონთ როგორც არის გარემონტებული? გარემონტებული ვარ, ძალიან სასიამოვნოა რომ ასეთი ლამაზია და ფოხთად გაკეთებული. ისრობდი თუ არა რომ ფოჩი კიდევ ბევრი ასეთი ლამაზი სადარბაზო იყოს? ყოველთვის სასურველია რომ ასე ლამაზად გაფორმებულად სასიამოვნო იყოს სახლში შესვლა. გამარჯობა. აქ ცხოვრობთ? იახლა ცხოვრობ. მოგწონთ თუ არა ეს ლამაზი? ძალიან მომწონს ეს ლამაზი. ეს ასეთი საჩუქარი გავიკეთე ჩვენმა პატრონმა მეზობელმა, მერაფტოპურიამ და ძალიან სასიამოვნოა ცხოვრება, ასეთი განსაკუთრებული სადარბაზოა და ძალიან მომწონს ყველას. მადლობა დიდი. მოგესალმებით. რამდენიმე კითხვა მაქვს როგორც? ამ სადარბაზოში ცხოვრობთ? ყველი სადარბაზოში. როგორ მოგწონთ ახალი გარემონტებული სადარბაზო? ძალიან ლამაზია და ესე ყველა შეეძლოს, როგორც ეს არის, მაგრამ კლავ ადამიანებსი ადამიანებული რა არიცავენ სისუფთავეს. ან თუნდაც აგერ რა გავს გუშინ თუ გუშინ წინ დაასუფთავენ და მაინც იგივე მდგომარეობაა, მაგრამ ბავშვები თამაშობენ და დიდები არ უფრთხილდებიან ამ ყველაფერს. სხვას რა უნდა მოკითხო? უკასრავით. Thank you.
გეძნათ. მოგესალმებით. ჩვენთვის ცნობილია, რომ თქვენ ხართ მეძღვარი, რომ გადაწყვეტილი თქვენი პროფესიის საჩივრად. ჩემი ძმა იყო მეძღვარი. რომ ჩამოდიოდა, სულ მიყვებოდა საღარეთის ამფეთს. როგორი საოცრებები იყო, რა სილამაზე იყო და მეც გადავწყვიტე, რომ დავკლოდი ჩემ ძმის პროფესიას. და არ შევსტი. ძალიან ბენიერი ვარ, რომ ვარ მეძღვარი. სოფლიო ნახე, ხალხი გავიცანი, მენტალიტეტი გავიგე, სხვა ხალხი როგორ ცხოვრობს, ამიტომ გადავწყვიტე. რომ მინდოდა მენახა სოფლიო. სოფლიო მინდოდა მენა პირველი რიგში ამათ გამოწყვეტი. აფრიკა, ამერიკა, ავსტრალია. მოგესალმებით, ხალ ბატონო მაია. მოგესალმებით. თულა იყოთ მეძღვარი მე. სიმართლე გითხრათ, რთულია, მაგრამ შევეჩვიე. რთულია, რა თქმა უნდა, განშორება, თვეები გადის, ყოფილი წლებიც. ძალიან შორს არის ერთგული ადამიანი, მეგობარი, მაგრამ აი ოჯახი, გვერდში მეტყვა მშობლები, ჩემი საყვარელი შვილები და ამათ ზრუნვას ვაყოლებდი გულს. რა თქმა უნდა, რთული იყო, კი, მაგრამ შევეჩვიე თალთად. გითხარით რომ ხართ თანაკლასელები, გთხოვთ მოგიყვეთ თქვენი ბავშვობის ურთიერთობების შესახებ. მესამე კლასში გადმოვედი მერაბის ჯგუფში. იმის შემდეგ არაფერი ბავშვური მეგობრობა ქონდა, მაგრამ ჩვენი გზნობები უფრო მაღალ კლასშია. მე-9-ში რაღაც დავიწყეთ და იმის შემდეგ აი გადავიდა ეს სერიოზულ ამბებში და დღეს ვართ ცოლქმარი. ჩვენ სკოლა დავამთავრეთ, ვიყავით 17 წლისანი, მაგრამ დავქორწინდით 11 წლის შემდეგ. ეს 11 წელი ჩვენ სულ მეგობრობდით. მაგრამ მე ვიყავი უკრაინაში, სწავლობდი, მე რაბი რუსეთში, ჯერ უკრაინაში ხო, ოდესაში და შემდეგ გადადი შენ მურმანსკის აკადემიაში და აი ეს 11 წელი ჩვენ გავატარეთ სულ ასე, მაშინ ისეთი დრო იყო 90-იანი წლების, ვიჯექით იმ ცენტრალურ პოსტაში და არიქ აი ძახოდნენ თქვენ შედით ამ კაბინაში და ელაპარაკეთ მურმანს ქვენ შედით აქ და ნუ ის დრო იყო რა, ძალიან მაგარი დრო იყო და რა ვიცი, ბევრი რამ გვა გასახსენებელი. დიდი ისტორიაა ჩვენი ყველაფერი. ისე იგი სკოლის მერხიდან დაიწყო ყველაფერი და დღეს ვართ ასე. ვაჟი მყავს 27 წლის, სანდრო. ისიც მეზღვაური გახდა, გაყვა მამის კლასს. ამჟამად ნაოსნობაშია. ძალიან წარმატებული ბიჭია, მალე გახდება ოფიცერი. ას მეორე თალიშვილი, ქრისტინე. რომელიც ამჟამად ცხოვრობს ბათუმში, მუშაობს იქ, ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში. უცხოენის სპეციალისტია. წარმატებული გოგონაა ისიც. დაოჯახებული არც ერთი არ არის. ვართ ძიებაში. ხო ხართ ერთადერთი ადამიანი, რომელმაც ასე ლამაზად მოაწყო სადარბაზო. რამ გადაწყვეტილეთ ეს? მე მგონია რომ ციხარული მომეტანა ყველასთვის და მაგალითი მიმეცა სხვა მეზობლებისთვის, ქალაქისთვის, რომ არ უნდა ცდა თუ მთლიანად სადარბაზოს ვერ გააკეთებს, სილამაზეს ვერ შექმნის, შეიძლება ეზოში გამოქვიდე, ბალახი მოთოხმო, შენს კართან ხომ შეიძლება თვითონ სადარბაზოში, შენს კართან მოიყვანო წესრიგში, გაწმენდო, გაკრასხო, ზედმეტი პროვოკები მოჭრა და ამონტაჟო, ეს უკვე ხომ სილამაზე? აი, ამიტომ გადავწყვიტე, რომ ციხარულ მომენტანა ჩემი მეზობლებისთვის, ჩემი ოჯახისთვის. იყო თორე წინააღმდეგობები? წინააღმდეგობები არ იყო. ყველას უხარო და ყველა მიმოცავდა საქმე დათხრა და საქმის გატარება. მადლობა. ბატონო, მე რამდენი ჰიტია თქვენთვის ცნობილი? Ну ძალიან ბევრი. მე ჩემი ჩანაწერები, რასაც მე ვარჩევ და ვუკრავ, 1000-მდე იქნება, მაგრამ ჩემი ტრაგედია რომელი ნოტები არ ვიცი. ჩემი საყვარელი მომღერალი არის ფრედი მერკური, ქვინი და გრუპა პინკ ფლოიდ. მოგძანდით და ინტერესით ჩვენი ოჯახით, ბატონი მერაბის შემოქმედებით, ასე რომ ვთქვათ. მადლობაც გიხდით პირიქით თქვენ, რომ ასეთი საბავშვო ტელევიზია არსებობს ფოთში, წარმატებული და სულ წარმატებებს გისურვებთ შემდეგშიც. ჩვენ თავასაც ძალიან უყვარს ფრედი მერკური და დიდი სიამოვნებით მოგსმენთ თქვენ მიერ შესრულებულ ფრედი მერკურის ნებისმიერ სიმღერებს.
იდეს ამომნე. შოუნას გოონ. ოკეი.